შესულისა. მინდა ამ ლამაზ ღამეს კვლავ ერთხელ კიდევ მოგილოცოთ უდიდესი დღესასწაული მართლმადიდებლური სარწმუნოების. სამყაროს უდიდესი დღესასწაული ქრისტეს მაცხოვრის ქვეყნიერი შობა. ეს არის უდიდესი საიდუმლო, რომლის გაგებას არამედ ადამიანის შეზღუდული გონება ვერ შეწყვეტება, არამედ თვით ზეციური ძალები, წმინდა ანგელოზებიც კი ვერ ხვდებოდნენ და ვერ ხვდებიან მის ღრმა აზრს. ეს არის საიდუმლო, რომელიც დაფუძნებულია ღმერთის უსაზღვრო სიყვარულზე. სიყვარული არის ის გრძნობა და სიყვარული არის ის, რომელმაც დღევანდელ დღეს ღმერთი დედამიწაზე მოიყვანა. რამდენიმე საუკუნის წინ. ღმერთი განკაცდა და დღევანდელ დღეს ქრისტე იშვა პატარა დაბა ბეთლემში. მოვიდა იმისათვის, რომ გამოეხსნა ცოდვაში ყოფი კაცობრიობა, რომელიც მის დაბადების დროს შეშლის შესული მსოფლიოს ეძინა. გარინდებულიყო და თვით მაცხოვარს, თვით ღმერთს, რომელიც დედამიწაზე მოდის, არ შეეგება. ამ პირველივე ქმედებიდან კაცობრიობამ, ადამიანებმა უკვე უღალატეთ ღმერთს კიდევ ერთხელ. სახლი ვერ მოიძებნა, სადაც მაცხოვარი დაიბადებოდა და ბაგა, ცხოველების ბაგამ მიიღო უფალი. იქ იშვა უფალი. და იშვა იმიტომ, რომ გადავეჩინეთ ჩვენ. მან ღმერთმა, რომელიც შემოსაზღვრელია, დაუტევნელია, ინება მოსულიყო დედამიწაზე, რათა გადავეჩინეთ ჩვენ და მიიღო ჩვენი ცოდვით დაცემული კაცობრიობის ბუნება, ცოდვის გარეშე. მან თავის იპოსტაში, ერთ იპოსტაში შეიერთა შეურწყნელად კაცობრიობის ბუნება და იცხოვრა ჩვენთან ერთად. ჩვენთან შიოდა, ჩვენთან ცხოვრობდა, ჩვენთან ერთად ცხოვრობდა. ჩვენ გულისთვის პატარა დაბადებიდანვე უკვე სულ რამდენიმე დღისა განიცდის დევნას ადამიანებისაგან. კერძოდ ბოროტი იროდისაგან. და მისი მთელი ცხოვრება ეს არის ცხოვრება ღმერთისა დედამიწაზე, ჩვენს გამოსახსენად. ჩვენთან შიოდა, ჩვენთან ერთად შიოდა, ჩვენთან ერთად ცხოვრობდა, ჩვენთვის იტანჯებოდა. დაითმინა შეურაცხყოფა. ჯვარზე სიკვდილი, ჩავიდა ჯუჯოხეთში, მაგრამ აღდგა, ამაღლდა და გვიხსნა დემონის მონობისაგან, რომელშიც იყო ჩავარდნილი მთელი კაცობრიობა და ადამიანები ადამიანის ცოდვისა და ჩვენი თითოეული ადამიანის ცოდვის გამო. და არათუ გვიხსნა, არამედ დაგვიყვანა და დაგვაჯინა მარჯვენით მამისა, შევიყვანა თავის დიდებაში. ისაია წინასწარმეტყველს გუშინ იკითხებოდა საწინასწარმეტყველეები და იქ ერთ ადგილას ესეთი სიტყვებია მოყვანილი, რომელიც ისაია წინასწარმეტყველს წარმოადგენს. აქ ასეთი სიტყვებია ნათქვამი. და შეძინა უფალმა სიტყვად აქაზისა მეტყველმა. ანუ უფალმა უთხრა აქას. ითხოვე თავისა შენისა სასწაული, ანუ რამე სასწაული ითხოვე. უფლისა მიერ ღმრთისა შენისა. სიღრმედ მიმართ
ანუ სიმაღლე მიმართ. და თქვა აქას, არა ვითხოვ, არა გამცადო უფალი. ანუ რას ამბობს, რომ ღმერთი ეუბნება აქას, რომ თხოვე რაიმე ან სიღრმეში ან სიმაღლეში სასწაული. რომ აქაზე ამბობს, რომ არა გამცადო უფალი. რა სიღრმეზე და სიმაღლეზე ლაპარაკი. თუ ჩვენ ამას დღევანდელ დღესთან დაუკავშირებთ, და დღესთან დაკავშირებით იკითხება სწორედ ეს საწინასწარ მეთოდი. სიმაღლიდან გარდა მოვიდა ღმერთი დედამიწაზე და გაქაცდა. გაშალა ხელები ჰორიზონტალურად და ჩაიხუტა დაცემული კაცობრიობა. ანუ ზეციდან დედამიწაზე და აღმოსავლეთიდან დასავლეთისაკენ. თუ ჩვენ ვხედავთ, გამოისახება ჯვარი. ჯვარი ქრისტიანობის დროშა. ჯვარი, რომელზედაც გვიხსნა ჩვენ და კაცობრიობა უფალმა. და ეს ორი წრფე იკვეთება ერთ წერტილში. და ეს წერტილი არის სწორედ ის დაბა ბეთლემი, სადაც მოვიდა, იშვა, განხორციელდა ღმერთი. აი ეს ბეთლემი, პატარა დაბა ბეთლემი და კონკრეტულად კი ის პატარა ბაგა ხდება სამყაროს ცენტრი. დღევანდელ დღეს რამე თუ იშვა მაცხოვარი ქვეყნის. და ამ მოვლენას წინ უძღოდა კიდევ ერთი მოვლენა, რომელიც ძალიან საინტერესოა მართლმადიდებლებისათვის და სამყაროსათვის. კერძოდ ის, რომ როცა იშვა მაცხოვარი, ამ დროს ველზე ცხრებს წყემსავდნენ წყემსები და ღამეს უთებდნენ, რომ გელს არ შეეჭამა. და სწორედ ამ წყემსებს გამოუშვებათ ანგელოზი, რომელიც მოიტანს და იტყვის ასეც იტყვის, რომ იშვა მაცხოვარი და დიდება მაღალთა შინაღმერთსა ქვეყანასა ზედა მშვიდობა და კაცთა შორის საძოვრება. ანუ ქრისტეს განკაცებას თან მოყვა მისი მშვიდობის მოტანა დედამიწაზე. ანუ გამარჯვება სიკვდილზე, გამარჯვება ბოროტებაზე. სიყვარულით, ანუ თვით სიყვარულმა და თანამობამ აღძრა ღმერთი, რაგი სიტყვა თანამობა, ან როცა სხვისი ტკივა. აი სიყვარულმა თანამობამ თავისი შექმნილი შვილებისა და კაცობრიობისა აღძრა ღმერთი და მან მიიღო მონის სხეული. მონის სული გადაწყვეტვის. და ყველაფერი დაითმენა ჩვენთვის. და დაუბრუნდები ისე იმ წყემსებს ეხარათ პირველ რიგში ქრისტეს მშვიდობა. ვინ წყემსებს? ვინ ცხრებს დარაჯობდა? და ეს მე ბევრჯერ მithქვია და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, შეიძლება ითქვას, რომ ეს არის სახე წყემსების, ანუ დემთავრების და მართლმადიდებლების სამღვდელოების. არ გულისხმობ საპატრიარქოს ან სხვა წვალებული დაჯგუფებების. მათი მწყემსები არ არიან, ისინი არიან გლები ცხვრის ქურქში. აქ კი ნამდვილი მწყემსებია ლაპარაკი, რომლებიც ღამეს ათევენ თავისი ცხვები, რომ არავინ გელმა არ წაართვას. და სწორედ მათთან მოდის ქრისტეს ანგელოზი და მოუტანს მშვიდობას ქრისტეს. ეს მშვიდობა დასაფასებელია. ქრისტიანისათვის ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი რამ, რადგანაც ჩვენ თუ გვინდა რომ ვწუნდეთ, ამისთვის აუცილებელია სამი პოსტულატის, ქრისტიანული პოსტულატის დაცვა. რა არის ეს? პირველი, იცხოვრო ქრისტესთან ერთად. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ ნათლობით ქრისტეს შეიმოსავს, ჩვენ ამას გალობთ ქრისტეს შევიმოსეთ. შენი მთელი ცხოვრება, შენი ყველა ნაბიჯი უნდა განხილული იყოს იმით, როგორ გააკეთებ და კი ამას უფალი თუ არა. ანუ ქრისტესთან ერთად ცხოვრება. მეორე, ეს არის ქრისტეში ცხოვრება. ესეც ამის გაგრძელება. რას ნიშნავს ქრისტეში ცხოვრება? ქრისტეში ცხოვრება ნიშნავს იმას, რომ მის წმინდა ეკლესიაში, საიდუმლოებაში მონაწილეობაში, აღსარებით, ზიარებით, ნათლობით თუ ასე შემდეგ, მიიღო მადლი და ზიარებით შენში შემოვიდეს წმინდა ზიარების დროს თვით ქრისტე და შეგიერთოს და შენ შეერთდე უფალთან. მოხდეს ის ერთობა, რომელიც ადამიანებმა დაკარგეს ღმერთთან მიმართებაში. და როცა ქრისტე შემოდის, შენც ქრისტეში შედიხარ, ანუ ხდება ქრისტეში ცხოვრება. და მესამე, ეს არის ქრისტეს დიდებისათვის ცხოვრება. ეს ბევრს ვერ გაუკვევია.
ეს გარიგა მართლმადიდებლობის ძალიან დიდი საიდუმლოა, იმიტომ რომ ქრისტეს დიდებისათვის ცხოვრება აუცილებელი. ჩვენ დედამიწაზე დავიბადეთ, მგზავრობ, რომ ვადიდოთ ღმერთი, ვიცნოთ ღმერთი და დაუბრუნდეთ და ვიცხოვროთ სამოთხეში. მაგრამ თუ ადამიანი ამას სხვანაირად შეხედავს, არასწორად შეხედავს, მაშინ შეიძლება ცხოვნება რაღაც წყალებში ეგოისტური განცდა იყოს. იმიტომ რომ მე მინდა რომ ცხოვნდე. მაგრამ სწორი გაგება არის ერთი რამ, რომ შენ ცხოვნება იმიტომ გინდა, რომ იქ ქრისტეა. რომ იქ ის არის, ვინც შენთვის ყველაფერი დაითმინა, ვინც შექმნა, ვინც ყველაფერი დაითმინა და ეს სწორედ ნიშნავს უანგარო სიყვარულს ღმერთის. სწორედ უანგარო სიყვარულმა გამოიყვანა დღევანდელ დღეს ღმერთი დედამიწაზე. სწორედ ადამიანიც რომ ნამდვილი ქრისტიანი გახდეს, მთელი ცხოვრების მანძილზე უნდა ეცადოს, რომ მისი თავის რელიგიური გზნობებით ცხოვრებისეული წესი უანგარო იყოს და უანგარო, ანუ რამეზე არ იყოს დამოკიდებული, არამედ ერთ რამეზე. ღმერთის დიდებას, მისი დიდი სიყვარულისაგან. ანუ სიყვარულის თვისება მიიღო ღმერთის სიყვარული და შენ სიყვარული დაუბრუნდას. თუ ეს ღმერთსა და ადამიანს შორის რამე ჩადგება, კერძოდ თუ ეს ქრისტიანული ცხოვრება აღებული იქნება პატივის მიღებისათვის, დიდების მიღებისათვის და ამით ქრისტიანობა გინდა მოდისათვის, სიმდიდრისათვის, ამქვეყნიური კეთილდღეობისათვის, რომელიც ბოროტებასაზე და ძერს ეს სოფელი. აი თუ რაიმე იქნება მიზეზი იმის, რომ ამიტომ მიწყებ მე ქრისტიანულ ცხოვრებას, მაშინ იცოდეთ, რომ ეს ანგარება აუცილებლად გამოიღებს, ეს არ იქნება ანგარება და ეს აუცილებლად გამოიღებს თავის შედეგს იმით, რომ როგორც კი პატარა ნიავი დაიძვრება, რომელიც კი შეეწინააღმდეგება შენს შინაგან მდგომარეობას, რომ შენ იმიტომ გინდა ქრისტიანობა, რომ პატივი მიიღო, დიდება, სიმდიდრე თუ ასე შემდეგ, როგორც კი ეს ნიავი ამის საწინააღმდეგო დაიწყება, იმ წუთში გაყვები იმ ნიავს. ანუ შენ თუ პატივი გინდოდა და ვერ მიიღე, დატოვებ ქრისტეს. თუ შენ ფული გინდოდა და ვერ მიიღე, დატოვებ ქრისტეს. და ჩვენ ვიცით და ჩვენს გარშემო ბევრი ყოფილა, რომელიც ეკლესიაში მოვიდა და გონია რომ ის მართლა მოვიდა რომ ქრისტიანული ცხოვრებისათვის და ცხოვრებისათვის და არადა მართლმადიდებლობა სწორედ ის არის ფილტრია, კატალიზატორია, რომელიც მიედება და ადამიანის ნიღაბს გამოაჩენს. რის მოვიდა ეს ეკლესიაში. თუ ეს პატივისათვის, ისე მეორე პატივის დიდების ოქროსთვის და რაიმესთვის, თუნდაც შექებისათვის შემოსულა, ის ხვალთუზე წავა ეკლესიიდან. იმიტომ წავა, რომ დაინახავს, რომ აქ ეკლესიაში ქრისტე იდიდება, რომელიც შეურაცხეს, რომელიც პატივი და დიდება არაფრად ჩააგდო, რომელიც ჯვარზე გააკრეს და თუ ქრისტიანი ხარ, როგორც ქრისტე იძახის, მაშინ მიხვდებიან, ჩემი მოწაფეები ხარ, როცა გიყვართ ერთმანეთი და თუ მემდევნეს თქვენს ხდებიან. მაგრამ თუ ადამიანი უანგარო იქნება უყვარდეს ღმერთი და ადიდოს ღმერთი, მაშინ ის მტკიცე იქნება სარწმუნოებაში და ღმერთის დიდებისათვის ყველაფერს დატოვებს, ისე როგორც დატოვებს ჩვენმა წმინდანებმა და შეერთდნენ ღმერთს და დღეს მასთან ადიდებენ ღმერთს და დღევანდელ დღეს ადიდებენ რა ღმერთს, ქრისტეს მშვიდობაა მათ შორის და იმ ადამიანების გულში, ვინც ამ გზნობით შეხვდება ქრისტეს დაბადების დღევანდელ დღეს. მე მინდა ეს საუბარი დავამთავრო რამდენიმე ამონაწერი წმინდა ამბროსი მედიორანის სიტყვებიდან, რომელიც გვასწავლის ჩვენ, როგორი უნდა ვიყოთ თუ მინდა ქრისტიანები ვიყოთ. შვილებო, აქ რამდენიმე მქონდა. შვილებო, გაიქეცით უწმინდურებს, უსინდისოებს, ეგოისტებს. უფრო მეტად კი შურიანებს. მათ შორის ასეთი განსხვავებაა. უსინდისო ეგოისტი ხარობს მხოლოდ საკუთარებით, კეთილდღეობით. ხოლო შურიანი იტანჯება, ოდეს სხვა სიკეთეს ხედავს. პირველს უყვარს ბოროტება, მეორე ზულს სიკეთე. ყველასათვის უფრო ასატანია ის, ვინც თავისთვის მხოლოდ სურს სიკეთე, ვიდრე ის, ვისაც ყველასთვის ბოროტი ნებობს. შვილებო, კარგად მოიფიქრეთ ყველა ის საქმე, რასაც გინდათ ხელი მოკიდოთ. როდესაც გულმოდგინებით, სრულყოფილად განჯით, მხოლოდ მაშინ აღასრულეთ, რასაც გადაწყვეტ.
მოიწონებ, თუ წინ დაგიდგება შემთხვევა ღირსეული სიკვდილისა, ანუ ქრისტესთვის სიკვდილისა, მოგდით. თუ კი ხელიდან გაუშვებთ მას, მაშინ ასეთი სიმსუბუქით გაგიჭირდებათ მისი მოპოვება. გიყვარდეთ სარწმუნოება, რამითურ რწმენითა და კეთილი გონიერებით მოიპოვა მტრებისაგანაც კი დიდი სიყვარული მეფე იოსია. ისი რწმენა და კეთილი გონიერება გამოჩნდა მაშინ, როდესაც ჯერ კიდევ მხოლოდ 18 წლისა მიდღესასწაულა უფლის პასქის დღესასწაული ისე, როგორც მანამდე არავის აღუნიშნავს. მსგავსად იმისა, როგორც საფრთხო შურით აღემატა იგი თავის წინაპრებს, ასევე თქვენ ჩვილნო ხელში აიღეთ ღვთისათვის შური, ანუ საფრთხო შური. ეძებდეთ და გჭამდეთ შური საფრთხო სიყვარულისა. თვითუფალმა ბრძანა შურმა სახლის საშენისამა შემჭამა მე და თქვენში ბრძანდებოდეს საფრთხო შური. და თქვენ შორის მეფობდეს საფრთხო მშვიდობა, ქრისტეს მშვიდობა, რომელიც ყოველგვარ ბრძნობასა და აზრზე უმაღლესია. გიყვარდეთ ერთმანეთი. არ არსებობს სიყვარულზე და მშვიდობაზე სასიამოვნო გზნობა. თქვენ უწყით, რომ მიყვარდით და მიყვარხართ სხვებზე მეტად, როგორც შვილები ერთი სულიერი მამისა. შეერთებულნი ხართ ძმობის საკვლელებით. დაადგედით კეთილზა ზედა და ღმერთი მშვიდობისა და სიყვარულისა ქრისტე იესოში იყავთ თქვენთანაც. მას პატივი, დიდება და თაყვანისცემა მამასთან და წმინდა სულთან ერთად მას დამარაგის და უგუნითი გულისამდე. ამინ. კვლავ ერთხელ გილოცავთ ქრისტეს შობის ბრწყინვალე დღესასწაულს. გილოცავთ.